ახლა მთავარი საკითხი, ძვირფასო ამორჩევლებო. ამ თვითმმართველობის არჩევნებზე ვინ რას კპირდებათ, საერთოდ არ მიაქციოთ ყურადღება. ამ არჩევნებით გადაწყდება იქნება თუ არა ვადამდელი არჩევნები და აი ვადამდელი არჩევნები რო დაინიშნება, მერე მიაქციეთ ყურადღება ვინ რას კპირდებათ. ახლა მხოლოდ ერთი საკითხია გადასაწყვეტი. გაუშვათ თუ არა ეს მთავრობა? რა ის გზა და გაზი ბიჭო? ხო და ამათ რო გაუშვებთ, მერე გამწვანებაც იქნება, ლანდშაფტური სივრცითი მოწყობაც იქნება, გაზიც იქნება და ვარკეთილის მეტროს ჭერსაც მიეხედება. ზუგდიდის სტადიონს არაფერი არ ეშველება. არ მოგატყუებთ? მაგრამ აი თქვენ ოცნება გაუშვით და ვარკეთილის ჭერზე ჩვენი გადაცემა ვიღებთ პასუხისგებლობას. მართლა აი შევესევით ბიჭები, ნუ მაიაკში ვერ გავლესავთ, მაგრამ რაც არის, იმას აჯობებს.